și tel și am adlian mițaze ce șevi bibet concretului miznistus. Pehla ușua do, vigăz ori amoțană, e tiaris, anti-maidanis, țină armei, efectului, organizeba, că me ore, romaua, țistus, ghegui, barcene, pici, zgomi, zgomi, romle, bici, ehla, gata, deva, maci, șoris, zalie, mișne, luani, s-a putut de ikneva, imertopis, ce s-a cravodat, romle, romaua, țăț, barcene, și zalie, mișne, luani, ședegi, da, deva, și da, deva, mare. Ghezahit, zolaze. Როცა ცხადდება რომ ანტიმაიდანი დაიწყო შენ გარშემო ვისაც ისმო შენ ქალაქში შენ სოფელში ვისთან ერთად ჩაეწერე ტრანსპორტი ვისაც არ ჯდებით მოდივართ ვისაც არ აკავს მემატებით როდესაც ჩვენ გამოვაცხადეთ ანტიმაიდანი ძალიან ბევრი ადამიანი გამოიხმაურა პირველივე საათებიდან ათასობით ადამიანი ჩაეწერა ამ მოძრაობაში. აუცილებელი რეაგირებისთვის ჩვენ გვჭირდება ორგანიზებული ბირთვი. საქართველოს ყველა რაიონში მინიმუმ 150 კაცი თვითონ რაიონში უნდა ყავდეს. 72 რაიონია საქართველოში და 150 კაცი თვითონ რაიონში არის 10000 კაცზე მეტი. ჩვენ უნდა ვიყოთ ორგანიზებული, ვინც წამოხვალთ ანტიმაიდანზე. Auzilebele, ragața, tetrinace, suletia, helze. Ertmanerii, o garcie. S-a suletia, conte, dan, diplade, an rame, nace, suletia. Texe, an batinki, an botas, viseti, ragața, rași, comportulat, nebi, titi hani, titi manzili, da, paro, așa, ghetulebat, ce ghetulebat, hași, ragața, fizicul, da, tot ce mi-a dat, ana, am procese, mi-a dat, și nu-mi dau, pot și iar avem. Pirodă, și informire, ce mi Sia. Ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი აქტიურობა სოციალურ ქსელებში. Რა ინფორმაციებს ვავრცელებთ, რა ინფორმაციებს ვაზიარებთ, რა ინფორმაციებს რამდენად ყველას ვაგებინებთ ამ საფრთხეების და ჩვენი ორგანიზების შესახებ. ქართველმა გლეხმა უნდა გადაარჩინოს სახელმწიფო მაშინ, როდესაც ამ ქვეყნის ელიტა, ამ დღევანდელი თავადაზნაურობა ვიცარკო. Ის როარი ჩასული, დამალული და გაყიდული, მაგათ დედა იმიტომ ეტირება, რომ მაგათი წარმოსახვითი სამყარო დაეჯახება რეალურ საქართველოს. ერთი ფარავდი საქართველო ჩვენ აუცილებლად გამოიჩინა. გაიმარჯვებ საქართველო, იქნება ახალი ბახტრიონი, დედას უტირებთ მაგათ.